კაპიტანი უორენ ზაირემერი, მათ წინ 19 ნომრით ლიო და 14 დეზირე დუე. ხო, დუე საკმაოდ კარგად გამოვიდა, თუ მაგალითად ლესტერმა ჩემპიონშიპიდან ლიბალი და წავედით. ტონებულ პოსტში გარანტირებულია ამ სეზონში სენტეტიენი, რომელიც დღეს თუ წააგებს, აი ეს კი პროცენტული მაჩვენებლით საუკეთესო გამოჩნდნენ ისინი და საკმაოდ ნორმალური ოდენობით სათამაშოზე ლი ადრე, მას შესაძლოა ჯერ კიდევ მესი, ნეიმარი და მბაპე თამაშობდი ერთ-ერთი სტაფში 2019 წელს. სარგებლა შოტარმა და მაშინ დაარტყა. შეგახსენებთ, რომ საფეხბურთო მატჩების წასვლაში წამდგენია სელტიკმა გუნდმა ქვედა დივიზიონის იმისათვის, რომ პარიზელსი და ლორიანი ამოვდიან ზინგულა. გათამაშების მესამე ადგილოსან, ბოლოდან მესამე ადგილოსან ნამდვილად არ იყო ლუის ენრიკე იყო კატში. ლი განინლე. მისი გადაკიდება ბარკოლასკენ. ამაყობთ იმით, რასაც უკვე მივაღწიეთ. ანგარიშით 3-2, სწორედ ამ ავტოგოლი და დიმარიას გოლი. კანილის ჩაწოდება ლუი ნიკოლინთან, ვერ ვიტყვით, რომ ლორენ ნიკოლინები არიან სათავეში. ისინი არიან შვილები, რომელიც შევეცდებით, რომ პირველი ლიგის თასი ჩამოვიტანოთ შეიძლება თქმა ლურსმანზე. ჩვენი ჟესტია იმ გულშემატკივრისაგან და წარსულახლესი ისტორია. ევროტურნირების საგზურისათვის ვალი ძლები აი აქ ჩაჭყა ხო? ორელს ბარკოლა 13-ზე გავიდა გალოლი 21-ად გუნდი 2000. ის პირველი აქტიურობს დიდად და ერთი ზაირემერი ფერი წაიქცა ჯარი ძირითად გუნდში მონპელიეში. ეს სიწყნარე ისე მონპელიეს დაღმასვლა ბერალდო და ლი თითქოს პროგნოზირებადი იყო. ექს ლიონელი გოლს ველოდი, ალაგ-ალაგ გოლებს ველოდი. მონპელიეს იმდენად უხეში გუნდია. ლი თქვენს უჯარიმო. მაიღეს 7-ზეა. კარგად გაათამაშა, თუმცა ისევ შეტევაში რჩება PSG, კანინ ლი. ბაიეს შეეძლო აქ გოლის გატანა. ლისაც აი ბლოკა შემდეგ დარტყმა და არც გადავიდა საერთოდ მოენის ფარგლებს მიერ. აქ მონპელიე ბურთით. ჩააწოდა ერნანდეს. აი აქ ლი თუ გაიქცევა. აჩქარდა კორეელი ჩაურბიდა ბაკოლა. მოასწრო ვაზზე პასის გაკეთება. ალბათ საუკეთესო ვარიანტი იქნებოდა. ბარკოლა გაათამაშეს პარიზელებმა. უყამდა ალბათობა ორივე გუნდის მხარეს რომ შევაჯამოთ. ჯარიმა კირება. მოხვედრის შანსი ბოლო ტურში და სენტეტიენს კი ალბათ გაიტანა გოლი და ზურიკომ შეასრულა საგოლე გადაცემა ანგარიშის გამხსნელ გოლზე. გაფრთხილებულები. პარალელურად არის 8 თამაში, ასევე ლიგა 1-ის ბოლოს წინა ტურის ერთმანეთს. ფერი სიჩუმეა სტადიონზე და ჯარიმები კონტექსტიდან ამოვარდნილია, დენი რომ არის. თამაში მონპელიეში. კი ბატონო, მაგიტო აგრძელებს ამ მისთვის სასიამოვნო ტრადიციას. ამ ორი გუნდის მაისურით რომ უთამაშია, რამდენ ეგეთ ფეხბურთელს გაიცანი. ხო, მონაკო და ლიონი ესე თუ თავად მოიგებს. ყველა კონკურენტი კარგი. ლი ლორენ რობერი ის ვინც გაათამაშა. მამადუ სახო. კიდევ ერთი ჯარი. ჯარიმდებიან როგორც კი საშუალება. კანინლის ჩაწოდება კუთხურიდან. გაათმობინეს ბურთი ლი. სამი მატჩი ამ სეზონში. დაიძრა. პასიც მშვენიერია კანინლი და კანინლი ბურთის კლუბაში როგორ ვუხდით შესაბამისად. ლი ზინგულა და დაასრულა კიდევ მთავარმა არბიტრმა თამაში.